და იგივეს ვიმეორებთ, ხო, თუ დააკვირდებით, გამეორება. ერთი და იგივე, რაც ჭეშმარიტი არის, უნდა გაიმეორო. ადამიანს კიდე ყირჭდება, მოყირჭებული აქვს ერთი და იგივე და ცდილობს განაახლოს, რაღაცა შეიტანოს, რომ გაიხალისოს ცხოვრება. მაგალითად, ერთი და იგივე კაბა ქალს ნერვებს უშლის და უნდა რაღაცა შეცვალოს ერთი კაბა მეორეთი. მიუხედავად იმისა, რომ კაბა ახალი არის, არ არის გაცვეთილი, მაგრამ იცი რა არის, უკვე ეს რაღაც ვერ ახალისებს მის ცხოვრებას. აუცილებლად უნდა ცვალოს გარდერობში ეს კაბები, ფეხსაცმელი, მაქანა, სახლი, ერთი ქვეყნიდან მეორეში წანწალი. რაღაც თითქოს არაფერი არ ხდება მის ცხოვრებაში, ხო, და უნდა შეცვალოს. რაც შეეხება ჭეშმარიტებას შემეცნებაშიც სხვათა შორის, ძალიან ბევრს მოყირჭებული აქვს ერთი და იგივე, ხო? და უნდა რაღაც, აი რაღაც ახალი თქვას. რა ვიცი რა უნდა თქვათ ახალი ადამიანი, დავიბადე და უნდა მოკვდეთ, ხო? თქვი რამდენი წელი იტრიალე ან დედამიწას, რა, იტრიალე ჩიკორივით. დაიბადე და მე მიდიხარ იმისკენ, დაშლისკენ. გინდა არ გინდათ ესე შეაჩერეთ აბა. მიდით აბა. შეაჩერეთ აბა. სივერე. ერთი 20 წელი და უკან არის 20 წელი. წინ კიდე 20 წელია თუ მიაღწიეთ იქამდე და ვერ აღწევთ ვერც 50 წელს, ვერც 60, ვერც 80. ხო, ამ ცხოვრების ასპარეზზე ძალიან ბევრი მორბენალი ვერ აღწევს ფინალამდე, არავინ არ იცის ფინალი რამდენ იმით განიზომება მასშტაბით და წლებით. შეიძლება 140 იყოს, მაგრამ რა? არაფერი. ახლა თუ 91 წელს არის შიულაშვილი რა? აქ გამოჩურჩუტებული არის უკვე ასაკი ისეთია, რომ ჩურჩუტია. არაფერი არ შეუძლია, უმწეოა. და სხვის სათრევი ხდება, სხვისი სათრევი. ინტელექტუალურად უკვე გახუნებულია, როდის ქონდა ჯერ ინტელექტი. მეტყველებაც უკვე შენელებულია, თუმცა მკვირცხლე არასოდეს არ ყოფილა. და როგორც კერპი რაღაცა მოარულ კერპს დააპოწიელებს ადამიანი. ეს სახე არის ყველა ადამიანის. ენტროპიის გაგებით. ეს ყველას ესეთი რამე ემართება. ხო, მარტო ამას კი არ დავაბრალოთ ეს. 100 წლამდე, 200 წლამდე კაცი ამიერში აღარ არის რომ მიდის. ზოგს მალე ეწყება 50 წლიდან, 60, 80 წლიდან. ხო და აი ეს ამ ცხოვრების ეს გამრავალფეროვნება ადამიანის მოგონებულია, იმიტომ რომ ვერ ძლევთ ისე რაღაცა ხო უნდა გავაკეთოთ, ვიმოძრაოთ უნდა გადავიდეთ, თორე ეს თითქოს სიცოცხლე ჩერდება. და რამდენი თაობა აღარ არის უკვე აქ ხო გავიდა. რამდენი ჩვენი ახლობელი იყო. და ისე შეჩვეული ვიყავით მასთან. მოვიხედეთ და აღარ არის. მე პირადად ამ სკაიპზე ძალიან ბევრი ნაცნობი მყავდა და აღარ არის. ნუ რამოდენიმე ათეული შეიძლება არ იყოს, მაგრამ ძალიან ნაცნობები იყვნენ მუდმივად და რო გადავხედავ, იცი აღარ არის. აღარ არის. ჩამოთვლას აზრი არ აქვს, რაც საჭიროა. მაგრამ მე ხო მახსოვს. აი გავიდნენ. გავიდნენ. რიგში ჩვენ ვდგევართ. რა გონიათ არა? თუ ისინი წავიდნენ და თქვენ აქ იქნებით და იქნებით. ნუ რას უკაცრავ, წავიდა დედა, მამა, ბებია, ბაბუა, მისი წინაპრები, ჩვენი მეგობრები, ზოგიერთები შვილები, ქმრები, ცოლები. მაგრამ ჩვენ მაინც ვაგრძელებთ რა ცხოვრებას რა. ძალიან ბევრს ქმარი, შვილიც, მამაც, დედაც გამოაკლდა და თვითონ ეს ტრიალებს ჩიკორივით აქ, რომ რატომღაც არ გინდა იფიქრო ამაზე. ხო, 100 წლის მერე ბევრჯერ მithქვი აქ არავინ არ იქნება ეს 400 მილიონი და 8 მილიარდი ამას მიმატებული კიდე არავინ არ იქნება. ესე როგორც წარმოსადგენია რა, რომ ამდენი მოსახლეობა, აი და ეხლა ამ მოცემულობაში, აი მოცემულობაში 8 მილიარდ 400 მილიონი 100 წლის მერე არავინ არ იქნება. 100 წელი რო ავთვალოთ, ეხლა რო იბადება აი სამშვებიეროში ბავშვი. ხო, ეხლა რო იბადება მსოფლიოს სამშვებიერო ბავშვი. აი იქიდან რო ავთვალოთ, აი დღეიდან 100 წელი. ჩვენ კიდე ახლა ჩვენს უკან არის 20 წელი, 30, 40, 50, 60 წელი. 90 წელი, ხო? და 100 წლის მერე მაინც არავინ არ იქნება და შეცვლის ამ თაობას სხვა თაობა. ხშირად ვიმეორებ ამას, იცით რატომ, რომ მუდამ გვახსოვდეს ეს, რომ ჩვენ ვართ დროებით აქ. და აქ გამყარებული რაღაცა წარმოდგენებით რა, საძირკვლის გათხრა და დაბეტონებას აზრი არ აქვს. არც აი ეგ გარკვეული შემეცნებითი რა, როგორ გითხრათ, აი ხო არის ნივთიერებები, რომელიც გვაბრუებს ჩვენ, ნარკოტიკული ნივთიერებები, დამატებითი საშუალებები ვთქვათ, თუნდაც იგივე ყავა მსუბუქ ფორმაში, ყავას რატო სვამს ადამიანი? რაღაც მიძენებული გრძნობები ან რაღაცა დამყაყებული, რაღაცა ის უკვე როგორ მოდუნებული რაღაც ერთგვარად ეს ადრენალინი ცოტა წინ წამოწიოს. მიეჩვია და უკვე კაი მხნება. მხნედ არის. ხო, გავა პერიოდი და ისე უნდა მიიღოს, ხო? იგივე დანიშნულება აქვს ალკოგოლს. იგივე დანიშნულება აქვს, ვთქვათ, გარკვეული შოპინგის რო იძახიან ინგლისური სიტყვა, ვაჭრობა. აი, რო გამიდიხარ, გარეთ გადიხარ და ადრენალინს ეგეც აწევს, მოგზაურობაც. რაღაც დამყაყებული რო არ ყოლა, ლაც და აი ეგ ღარიბაშვილმა მოკიდა ხელი ცოლ-შვილს სიდეთრის და 5 დღე დუბაიში გავიდა იქ და მე მეაფშვნიდა ფულები და აი დაძდევს ჟურნალისტები, საიდანა გაქვს ფული, როგორა გაქვს. ესეც გაბრაზებულია, რას დამდევთ, რა თქვენი საქმეა, ხო აღარ ვარ პრემიერ-მინისტრი. ესეც ახლა რა მაიძულა ეს კაცი ხო? აი დამყაყდა თითქოს ცხოვრება, რაღაც აი რა ვქნა, ლაც და დუბაიში წავიდა. აი რა მე რა გავიდა სხეული გადაადგილდა ერთი სივრციდან მეორეში, ერთ შენობაში შევიდა და მეაფშვნიდა ფულები რაღაცა ქვეყანა დაგროვილი. 5 დღის უკან უნდა დაბრუნდა. დაბრუნდა ისევ იმ ნაგავში, სადაც საიდანაც წავიდა. რატო აკეთებს ამას ადამიანი? იმიტომ რომ აი ეს აშინებს, იცი, გაჩერება აშინებს. რაღაცა გაქცევაა საჭირო, ადრენალინმა უნდა აიწიოს, თორე შავად არის ჩვენი საქმე. და მით უმეტეს ზარავს იმის წარმოდგენა, რომ უნდა წავიდე. მე არა, სხვები მიდიან. სხვა მოკვდა, მე არა. სხვა კვდება, ჩვენ არა. ჩვენ არა, იმ აგერ, აგერ იმ მკურნალებთ სამედიცინო მას გავივლით და არა კაცო, რას ლაპარაკობთ. ესე იგი, უკვდავების ფილოსოფია ბრჭყალებში თითოეულ ადამიანში გამჯდარია ძვალ-რბილში. და როცა საღვთო წერილს ან რომელიმე რელიგიურ მემცენობა ადამიანი წარმოდგენებს, მთელი ნებისმიერი რელიგია გახსენებს თავს, რომ შენ სტუმარი ხარ, ნებისმიერი. რელიგიის ისტორიაში ყველა რელიგიური, ვთქვათ, რეფორმატორი ადამიანის სახით გეუბნება, რომ ეს უნდა დატოვო. ხო, ვის უნდა ეხლა ეს, ხო? რას ქვია უნდა დავტოვო? ებრძვიან ამას. არა, აქ რაღაცას გავაკეთებთ, ცოდნას მოვიპოვებთ, გავამაგრებთ, როგორც დედამიწა მარადიულია და როგორ ახლა რა არ ვჯერებთ ფიზიკოსებს, აქ რა ქვეყანა YouTube-ები არის, YouTube-ში ქვეყანა ვიდეო რგოლებია იმის შესახებ, რომ სამყარო მარადიული არის, კაცო. ამის შედით რამდენი არის ასეთი და თვითდაჯერებული პროფესორები რო ლაპარაკობენ, რომ სამყარო არავის არ შეუქმნია, თვითონ იყო, აი იქნება ამ მუდამ იყო, არის და იქნება. და არის იქ წარმოდგენებით რაღაც ძალიან კარგი დადგმული მხატვრული დადგმებით რაღაც შეგვახედებს სამყაროს უსასრულობაში და ამ წარმოდგენას გვაძლევს, რომ მარადიულია სამყარო, მაგრამ რატომ არის ვთქვათ დროული სიცოცხლის ფორმები და ძლიერი ფორმა ადამიანის? ეს იმის ბრალია, რომ ჯერ ჩვენ ცოდნა არა გვაქვს. მოვიპოვებთ ცოდნას, მივაგნებთ, აღმოვაჩენთ აქ თუ არა სხვაგან, გადავფრინდებით იქ სხვა გონიერი ჩვენზე მაღალი განვითარებული ადამიანები შემოვლენ ჩვენთან კონტაქტში, ჩვენ აქედან ვიფიქროთ იმაზე და რაღაცა მოხდება და ჩვენ რა თქმა უნდა ამ დედამიწაზე მარადიულად ვიქნებით. თუ გარდავართ, არ არის პრობლემა, ისევ დაბრუნდებით მეტამფსიხოზის თანახმად, ერთი ფორმიდან მეორეში გადავალთ. აი უკვდავების ადამიანი ანთროპო უკვდავებას სახეზე არის. ამასთან შედარებით ის საღვთო წერილი, რომელიც ჩვენ ხელთა გვაქვს და არა მარტო ჩვენ ყველა ენაზე არის, სრულად საწინააღმდეგოს იძახის. ეს გვეუბნება იმას, რომ დედამიწა შექმნილია და აღარ იქნება. ხო, ახლა მოდი და დაიჯერე, ახლა აგ რა მოვლენ ახლა ადამიანურ დონეზე აკადემიიდან გამოსული პროფესორები. ამ დროს თავისთვის ვერ მოუხედი ამ საცოდავს ერთი გავა ერთი 30 წელი და ამიერში აღარ ყველაფერი დაავიწყდება. თვით პლატონი ასეთი გიგანტი რო იყო, ასაკში რო შევიდა აერია ტვინი. ნიჩე საერთოდ გაგიჟდა. კანტი ბოლოს დაბრმა და ვერაფერს ვეღარ გებულობდა, ვერ ხედავდა და არც არაფერი არ ესმოდა. ხო, ზოგი დაყრუდა. ხო, ბეთჰოვენი საერთოდ ყრუ იყო. ხედავთ, ადამიანი როგორ არ უნდა ადამიანს გაიგოს, რომ არაფერს არ წარმოადგენ რა. არაფერს არ წარმოადგენ. ღირებულება მხოლოდ იმ შემთხვევაში გაქვს, თუ მიაქცევ ყურადღებას, ვის შექმნა შენ. თუ უარყავ ის, შენ უკვე ღირებულების მატარებელი აღარა ხარ. და შენ თვითონ ღირებულებას ვერ დაადგენ. ესე იგი ადამიანი, შენ პირველი ფამილიარული ფორმა არის, ვთქვათ იმ ერთობლიով ისე, რომელიც პირველ პირში აღიქმება როგორც შენ, თქვენ, კაცობრიობა. ხო, მისი გამოვლენა ვართ ჩვენ. თითოეული ჩვენთაგანი. ჩვენ ღირებულების განსაზღვრელი ვარ ეხლა მე ვადგენ რამე ღირებულებას, რა შეგვიძლია რომ ერთ პატარა რაღაცა აქ ტკივდება და დავფეთქებით რა. ხო, ვაიმე. ახ, ბიჭო, არის რამე წამალი ისეთი? არა, აქ არა სხვაგან არის რომელ ქვეყანაში არის და აი ამ უკვდავების რწმენით და ლაპარაკი არის ამ წუთისობლის უკვდავების რწმენა, თორე ისე უკვდავი რო ადამიანი ბიბლიამ გვითხრა სულით, უკვდავების რწმენით ადამიანი ამ აი დარბის ერთ ქვეყნიდან მეორეში რო რამენაირად ამ ჩაბღაუჭებულ ცხოვრებას არ მოშორდეს და ამაზე არავინ არ ფიქრობს. თანამედროვე სამყარო მაინც ახლა ისეა ყველანაირად უკვე, აი მთლიანად, აი ყველანაირად ისეთ ღირებულებების გამტარებული, რომ ადამიანი ამაზე არ დაფიქრდეს. და აგერ სულ ბედნიერება არა ინტერნეტში. ერთი ადამიანი ბედნიერებას გადამეს, მეორე კიდე ეჩხუბება შენ რო ბედნიერი ხარ, მე რატო ვარ უბედური? შენ რო იგულავებ, აი მაგალითად ის ჟურნალისტები რო დაესხნენ თავზე ღარიბაშვილს, რას ეტაკნენ ხო? აი რას ეტაკნენ, იცი რატო გაქვს ფული, რატო გაქვს სახლი, რატო გაქვს ახლა სულელი ესა. ისე საქართველოს ამჟამინდელი მდგომარეობა მაინც იცით რა არის ეს ადამიანების თვალსაზრისით. გინდა არ გინდათ მაინც სოციალისტური იდეებით არიან დაწყლულნი, გამიგეთ? როგორ ამ მდიდარი არ უნდა იყოს, ეს ხო კომუნისტური შეხედულებაა, რომ ადამიანი არ შეიძლება მდიდარი იყოს. უნდა იყოს თანაბარი ყველა, არ უნდა იყოს კლასობრივი დაპირისპირება. მდიდარითა კლასი იწვევს ანტაგონიზმს, ხო? არ უნდა იყოს მდიდარი, არ უნდა იყოს ღარიბი, არა. იყიდოს რაღაცა, ეს მოძველდა, თითქოს ეს მუდმივად ეს ერთი და იგივე ტანსაცმელი გახსენებს თავს, რომ შენ მოკვდავი ხარ, მე კი არ მინდა ვიცოდე ეს, რო იცვლი ამას, სულ იცვლი. ნახეთ, დეკორაციების ცვლა ილუზორულად მიანიშნებს ჩემ რაღაცა წარუმავლობაზე და უკვდავებაზე. ხო და უკვდავი რო ადამიანი საღვთო წერილში ხო არის? ამას რათ უნდა ცვლა? ხო და დაწყნარდით ამ შვიდი. მაინც უნდა გამოვიცვალოთ, ყველაფერს თუ იცვლი გარდინობიდან, სხეული არ უნდა გამოიცვალო? სხეულს არ ელოდება გამოცვლა. ცხოვრებაში ყველაფერს ვიცვლით, სახლს, მანქანას, ადგილს, ყველაფერს ხო ვიცვლით? აბსოლუტურად კბილებს დავიცვლით, შევცვლით სხვა კბილებით, ღვიძლს გადავანერგავთ, ყველაფერს ხო ვიცვლით? ხო და აი სხეული რო გვაქვს, ამას წინ გამოცვლა არ ელოდება? ეს კი არავის არ უნდა. ხო და მტკივნეულია ეს, რატომღაც გონია რომ ეს სხეული თანზე რო გაქვს, მარადიულად იქნება. უბრალოდ არა უშავს, დაძველდა რაღაცა, განვაახლებთ სამედიცინო ესეთ დონეზე, რომ განვაახლებთ. ხო და ამას ილუზიას მაგრა იძლევს წუთი სოფლის ფილოსოფია. ესე ნახეთ წუთის სოფელი რა დღე ფაზაში შევიდა რა, მოკლედ გრიალია და ერთმანეთს დაძდებს ადამიანებს. შენ თუ გრიალებ, მე რატო არ მაგრიალებ? რატო არ მოაწყე სახელმწიფო ესე ყველამ ვიგრიალოთ? არ შეიძლება ყველა გრიალებდეს. იერარქია არის. რა თქმა უნდა, ახლა ლაპარაკი ხდა. ზოგიერთებს უფრო მეტი თავისუფლება აქვს გადაადგილებისას სივრცეში, ვიდრე თქვა დანარჩენებს. ამიტომ ყველა თანაბრად ვერ იქნება ამ დედამიწაზე, ერთნაირი ცხოვრება არავის არ ექნება, ამორიცხული. ცოდვილი ბუნება არის, ცოდვილი ბუნების მასშტაბებია, ზოგს ვიწრო, ზოგს დიდი, მაგრამ აბსოლუტურად საერთო რაც აქვს ადამიანებს, აბსოლუტურად ყველას დაბადებიდან, ბავშვიდან, ეს არის ცოდვილი ბუნება. ცოდვილი ბუნების, აი, შედეგი ამისა არის დაშლა, გაღრწნა. და ეს გამოუსადეგარი სხეული უნდა 2 მეტრი სიღრმის მიწაში უნდა ჩააგდო. და ზემოდან დეკორატიულად უნდა მოვრთოთ ყვავილებით, რამეებით დავადგათ ესე და ჯირის სუფელმა ხანდახან იქ რაღაც გარკვეული ის უნდა განიცადოს რაღაცა გარკვეული რაღაცა სიმშვიდე. ხო, თითქოს კომუნიკაციაში შედის მის გარდაცვლილა ახლო მეგობარი იქნება ეს თუ ოჯახის წევრი. რასაცოდაობა ეს იცი და 100 წლის მერე არავის არაფერი არ ემახსოვრება და მოვა დრო რომ აბსოლუტურად ყველაფერი თავდამსხმელს მიცი, არაფერი არ შენარჩუნდება კაცო, ყველაფერი ექვემდებარება ამ ენტროპიას. არც წიგნები იქნება თუ არ განაახლე, არ განაახლებთ, აი ლენტები ახალ იმაში შემოვიდა, აი ეს კინოლენტებზეა ლაპარაკი, გადავიდა სიდებზე. სიდებიც მოძველდება, ეს თუ არ მოასწარე, არ გადაიტანე სხვა თანამედროვე ეპოქის შესატყვის რაღაც გარკვეულ რაღაც ტექნიკურ საშუალებებს, ესეც გაქრება. წარწერებით, ასევე თუ არ გადაწერენ ერთი დღეიდან მეორეში გადამწერლები იყო ძველად ეს პერგამენტები. ყველაფერი ხუნდება, კვდება. ეს თერმოდინამიკის მეორე უნივერსალური კანონის შედეგი არის. ხო და ამ კანონს არის დაქვემდებარებული ადამიანის სხეულიც და აი ეს სული რომელიც ადამიანს აქვს და არც იცის რა არის ეს სული. რა არის სული? სადაც ანატომიურად ვეძებთ, გავკვეთეთ, ვერ მივაგენებთ, რა ნახეთ ჩვენ წინ მატერიაა. ტვინი, ფილტვები, გული, ყველაფერი რა. ანუ სად არის ეს სული, სად რა ლაპარაკებდა ამას, ვინ ლაპარაკობს? აი ახლა ჩემში რა ლაპარაკობს და ვინ ლაპარაკობს? ფილტვები? ღვიძლი? ჩხილები, თვალი, ყურები? არა. რაღაც აი ჩემში არის კიდე რაღაც ადამიანი, აი ტაფა, რომელიც ამას აქვს უფრო ღვთაებრივი დანიშნულება. ესე იგი, აი ამ შინაგანი ადამიანი არის კავშირს, ეძებს კავშირს იმ სამყაროსთან, რომელიც სამყაროც ჩემგან დაშორებულია და მე თვითონ ვერ ვწვდები მას და იქიდან ხმა უნდა მომაწოდოს ვინმემ. ხო და ამ ქმნილებაში, რომელსაც სამყარო ქვია, ეს პლანეტა დედამიწა, როგორ შეიძლება აქ არ შემოსულიყო ამის შემქმნელი და ერთი გარკვეული რაღაცა ეს დაავადება თვითონ არ აეღო მას. ცოდვა ხო დაავადება? სამედიცინო ტერმინით შეიძლება ვიხმაროთ აქ, ცოდვა ხო დაავადებაა. დაავადების შედეგი ხო ის არის, თუ ვერ კურნავ, უკვე უნდა მოკლას ხო და ცოდვა, როგორც უკურნებელი დაავადება ადამიანის ინტელექტით, უკურნებელი დაავადება ეს. ამის შედეგი რა არის? ამას ვერავინ ვერ შეაჩერებს. ამ ცოდვილ ბუნებაში რაღაცა თავს რო იჩენს, იმას შეიძლება შევაკეთოთ. ხო, რაღაც გარკვეული იმით გავაჩეროთ. ხო, მაგრამ ძველდება ორგანოები, შიდა ორგანოები ის ექვემდებარება, მარტო გარეთ კი იწესრიგებთ ყველაფერს, თმები ჩაისვი, ხო, კბილები ჩაისვი, რაღაცა გადაიჭიმე კანი, ტუჩები დაიბერე, მაგრამ შიგნით ორგანოები, იმას რას უპირებთ? როგორ, ნაწლავი არ ბერდება? არ ნელდება? არ დამბლა არ ეცემა? ხო, ტვინი არ ბერდება? აი, მატერიალურია ხო ეს ტვინი, უცნაურია, ვერ შეისწავლეს ხო? გადაგვარებული იყო, როცა გაკვეთეს ნიცშეს გაკვეთის შედეგმა გააოცა ექიმი, პათოლოგი, ანატომები რა, რომ ნახევარი ტვინი საერთოდ უკვე გადაგვარებული იყო. ხო, აი სიფილისი, ტვინის სიფილისი ესეთი რა, როგორ იყო მის გაუბედურებული ეს მატერია. მაგრამ ეს ხომ არ არის ადამიანი. ნიცშე არ იყო არც ტვინი, არც ფილტვი, არც გული, არც არაფერი, ხო? აი ის რაც ლაპარაკობდა მაშინ ის გამოვიდა და ვეღარ დავინახე. თეორიულად ჩვენთაგანიც ესე არ არის. ხო, მაგრამ სად მიდის, როგორ მიდის, წად დაიკვლი ეხლა ეს. ჰე, მიდი ფიზიკოსმა გამაგებინოს სად წავიდა სული. ვინმე გვაჩვენა ეგ? ვერც ერთი მეცნიერი ადამიანი, მეცნიერებას ეს არ ექვემდებარება. მეცნიერება მატერიალური სამყაროს რაღაც გარკვეულ კვლევა-ძიებას აწარმოებს და ცდებზე დამყარებით რაღაცას იმეორებს ერთ და იგივეს, მაგრამ რაც არამატერიალურია და სულიერია, ის როგორ უნდა ვიკვლიოთ? აი სულიერი ფიზიკოსი თუ არსებობს, სულის მკვლევარი. ფიზიკა ბერძნული სიტყვა არის ფიზიკა და ეს აი ამ სამყაროს ნატურა რო ქვია ლათინურად და ქართულად ბუნება, ამას მკვდარ რაღაც მატერიას იკვლევს, ხო? ხო, ბიოლოგია სიცოცხლის რაღაც, მაგრამ სიცოცხლე მატერიაა? სიცოცხლე როგორ უნდა შეისწავლო? აი ვთქვათ, მიმდინარეობა არის აზროვნების ისტორიაში მოაზროვნე ფილოსოფოსებს უკვე სიცოცხლის ფილოსოფია. მერე რა არის სიცოცხლე? ვინმე ხვდება ამას, ვინმე დაინახა? ხო, აი გარდაცვლილი იესო, რომელიც ჯვარზე გაეკრა და მესამე დღეს ხო მიატოვეს ის. ხო ყველას ეგონა, რომ აქ დამთავრდა ყველაფერი. დასაბდიანებული მოწაფეები ხო მოდიან ემაუსის გზაზე. და გვერდზე რო ამოუდგა ეს ისეთი არსება, რომელიც შემოდის, ვთქვათ, უხილავიდან ხილულში და ბაბა დიალოგი რო იმართება, ხო, ლუკა მახარებელთან არის ემაუსის ეპიზოდი. ეს ქალაქის სოფლის სახელი არის. გზაზე და ეს მოწაფეები რაღაც როგორ არ იციო რა მოხდაო აქაო და ეს კიდე უხსნეს ყველაფერს და უცებ თავი გაუნათთათ, ეს ვინც ლაპარაკობს ის არის. გახარებულები წავიდნენ ამცნეს. თავიანთ რაღაც შეწუხებულ ადამიანებს და შემდგომ მიდიან მესამე დღეს და ნახეს, რომ აკლდამაში აღარ არის დასვენებული ეს. არ იქ მithქმა-მოთქმა ატყდა, ვინ მოიპარა, ვინ მოიტაცა, სად და იქ იყო და დარაჯად დაუყენეს რომაელი ჯარისკაცები, ლეგიონები, ხო? ლეგიონერი იდგა 2, 3. იმ ორტონიან ქვას ვინ გადმოაგორებდა იქ, ხო, მეტი 20 კაცი უნდოდა მაინც. მიუხედავად ამისა, ქვაც გადმოგორებული იყო, ჯარისკაციც არ არის და აკლდამაში არავინ არ არის. აი ეს ადამიანს არ შეუძლია, არც ერთი ადამიანი არ მოსულა იმ ქვეყნიდან. მით უმეტეს როგორ მოვა ჩვენ ჩავაგდეთ სხეული, უვარგისი, გამოუსატეკარი არის ეს ფიზიკური არის, ეს ფიზიკა არის. ხო, აი ხელს კიდებ, ფიზიკა არის ეს, მატერია არის, მკვდარი ორგანო არის. ხო, მაგას აცოცხლებდა სული და ის აღარ არის მაშინ. ესე იგი, კვდომა არის გამოწვეული იმით, რომ სასიცოცხლო ენერგია, რომელიც თუ გინდათ ფიზიკური ტერმინი ვიხმაროთ, ენერგია, ფიზიკოსებს უყვართ არა სული, არამედ ენერგია არის. კი, მაგრამ ეს ენერგია რა არის, სად არის? ენერგია როგორ ლაპარაკობს? ხო, თუ მატერია ლაპარაკობს, ენერგია ჭირდება მას, ესე იგი ჩვენ რა ესა ვართ, რაღაც რობოტები და კარგი რობოტები ვართ, ვინ შექმნა? ხო, ვინ არის ინჟინერი? მერე რატო შექმნა? ვის სამსახურში ვართ? ადამიანი რო ქმნის რაიმე რობოტს, ის სამსახურშია. ხო, ემსახურება მას, მაგრამ არჩევანი არა აქვს რობოტს. ჩვენ თუ რობოტი ვართ, რაღაც არჩევანის უფლება გვაქვს. ვირჩევ ამას, ვირჩევ იმას. არა, რობოტი არა ვართ. ესე იგი, ეს მკვდარი გამოუსადეგარი მატერია მიწიდან აღებული, მიწას უბრუნდება, მაგრამ რაც ამოძრავებდა ამ მატერიას, ის სად წავიდა? ამას ჩვენი მატერიალური ფიზიკური თვალით ვერ ვხედავთ. რაღაცა ეს უნდა მოხდეს გარკვეული ცვლილება ჩემს შინაგანში, რომ ეს დავინახო. ამიტომ იესო ქრისტეს ბევრი კი ვერ ხედავდა, რომ აღდგა. არ წერია, რომ ქვეყანა ხედავდა. ის ეცხადებოდა თავის ხალხს და 5000 თუ რაღაც გარკვეული რაოდენობის ადამიანს გამოეცხადა და მერე უშუალოდ თავის მოციქულებს ესტუმრა. დაკეტილ კარიც კი არც გაუღია, არც და უკვე შევიდა. ესე იგი, ისეთი რამ მოხდა, რაც ფიზიკურად დაუჯერებელია. როგორ შეიძლება ადამიანი ჩვენ ახლა მატერიის გარკვეული გამოვლენა ვართ სხეულით და მეორე მატერია კედელის სახით ჩვენ წინ რო არის დაბრკოლება და მე ამას ამ კედელში ვერ გავალ. უნდა მოხსნა ეს ძალაყინის მეშვეობით და დავანგრიო ეს დაბრკოლება, რომ სივრცეში გავიდე. იესო ქრისტეს ეს არ დაჭირდა. ხო, ფანტასტიკა არის და დაუჯერებელი. მისტიკას ავითარე, ხო, იდუმალება. ხო და არ ვიცი, ამის ამოხსნა შეუძლია ახლა ადამიანს, რომელიც არის წუთის სოფელში, ცოდვის გამო დაბნელებული და ცოდვის გამო ენტროპირებული. ეს ხომ არ მოხდებოდა, როცა ედემის ბაღში, რო დაეჯერებინა ადამიანსა და ევას და ქმნილებას შემოქმედისთვის ზურგი არ ექცია და არ დაეჯერებინა სხვისთვის. აი ამ გზას მოყვება კაცობრიობა და მასშტაბები უფრო იზრდება. ხო, სრული გაჯიუტებას აქვს ადგილი და მასშტაბი რო მოიცავს თითქმის მთელ 90-99%-ს, უკვე ხდება კატასტროფა. ერთი ასეთი კატასტროფა სამყარომ განიცადა წარღვნის დროს. მასშტაბები გაიზარდა მთლიანად და წარღვნას არ და დაუღუპია ვთქვათ 1000 კაცი. რიცხვები ძალიან კოლოსალურია, გონიათ, მაშინ არ იყო ვთქვათ 8 მილიარდი. აი ეგრე ვინც არ იცის ეს იმის პრობლემა არის. ხო, ახლა ამ გამეტიჩრებული და გაამაყებული თანამედროვე ადამიანური ინტელექტუალური მიღწევებით, ფიზიკით და ასე შემდეგ მეცნიერებით, ჩვენ ასე ვუდგებით ამ საკითხს და რო არ ეტევა ჩვენს გონებაში, უარყოფთ, არ არის სწორი, ეს ლიტერატურა არის. მაშინ გამაგევინე და დავამშვიდე. აი ახლა კონკრეტული პასუხი. მითხარი ახლა რო გარდავიცვლები სად მიდივარ, შეგიძლია მითხრა? ამ გამაგებინე რა, რაც მინდა ახლა შენი ეგ სამყარო მარადიულია, მე კიდე გავქრები, ან ყოფნა და არ ყოფნა, ეს სისულელეები. რა შვების მომგ ან კიდე ის იცი რა არის, ერთხელ ვარ და დრო რა გავატარო და რა კაცო, აი ვთქვათ, აი კარგი, აი იმის მაგალითზე, ღარიბაშვილის მაგალითზე წავიდა მე იმაში რა ქვია დუბაიში. 5 დღე იყო რა შენობაში გამომწყვეტელი, იქ ჭამა, იქ კუჩი გავიდა, გამოვიდა, ზღვაზე გავიდა. აი ესე რო შევხედო, აი ძალიან ძალიან ესეთი გავაუბრალებებ ამას, რომ რაღაც შევძრა რა მსმენელის ყური. აი ეს რა დასვენება არის? ჩამოვიდა ისევ ამ ნაგავში ჩაჯდა. ყველაფერი წარსულს ჩაბარდა. წარსული ტკბობა არ არსებობს. ტკბობა ყოველთვის აწმყო ტკბობა არის. აწმყოში რო ხარ, ბედნიერი ვიყავი სადღაც რომელიღაცა რაღაცა ქვეყანაში, ორი დღე ჩამოვედი და ის ბედნიერი სადაც ვიყავი, ის დავტოვე და ჩამოვედი უფეთურებაში. ხო, ვთქვათ ბოსელიდან შევედი სასახლეში. ხუთი დღე დავყავი. ძალიან ბევრი ფული დავხარჯე ამისთვის, რომ ცოტა ხან დამტკბარიყავი და მერე ისევ ჩამოვედი და ნეხვში ჩავჯექი. ახლა ნეხვში ჯდომით უფრო არ გაძლიერდება ჩემი ტკივილი წარსულის მოგონებით გამოწვეული, რომ იქ რა კარგად ვიყავი. ეს ხო თავის მოტყუებაა. ესეთია საცოდავი ადამიანი, გამიგე და რომ დაეტაკები, გამიგე. ახლა მე ხო არ და ჩემნაირი ადამიანი ღარიბაში სამ კითხვას არ დაუსვამ და იცი სად წაიხვედი, სად დაისვენე, რატო ხარ, არა. ჩვეულებრივი შურიანი ხალხი მიუცვი და შენ დროს ატარებ, ჩვენ ვერ ვატარებთ. ამ დროს ის ვინც კითხვას უსვამს, ეგეც არანაკლებად დროს ატარებს. დღეს რა ვიცი, ყრუ და ბლუზ გარდა საქართველოში ყველა დაწანწალებს ჯეკაძაღლივით. ვის არ სად ნახავთ, ზოგი მაპუტუმდე ჩავიდა ხალხი რო იცოდეთ. მაპუტუ იცით სად არის? აფრიკის ერთ-ერთი ის არის. სადღა აღარ არის დებილები რა. ამიტომ რა არის ეს შურიანები რო არიან, და თითქოს ეხლა ღარიბაშვილი საწყალი არ მოკვდება რა. დაიხაროს რა ამ კეთილძაღმა რა. იგი და დუბაიში წადი, ოღონდ რა და ოღონდ შენ გაიხარე, მე მაგის დედა ვათერეთო. ხო. ეს კი არ არის გასაბრაზებელი ვინ სად დადის. უბრალოდ გასაბრაზებელი ის არის, რომ სახელმწიფო სათავეში რომ მოხვედი, თვითონ მე მაბედნიერებ და მე ვერ ბედნიერდები და შენ გაბედნიერდი. შედალოცვილო მეც გამაბედნიერე და თუ არა და რაღაცნაირად ჩემთან რაღაცა ნუ დამშორდები რა მასშტაბები, შენ სხვაგან, მე სხვაგან და თან კიდე შემომტენე დროშა და პასპორტი და ეს პატარა ბავშვები ხომ არა ვართ რა ამაში ან კიდე სპორტული წარმატებები მახარებდეს ახლა ვინ გოლი გაიტანა და ვინ სადღაც იჩხუბა, მე რა ვქნათ მე ადამიანმა საცოდავმა თო. ესე იგი რა უცნაურია, იცი, შენ მატერია გახარებს, მე კიდე სხვისი სიხარულის ილუზიით ფუნაში რო ვზივარ, მახარებს სხვისი წარმატებები. რა უცნაურია ესე რა. ასე რომ არავის არ შეშურდეს არავის. შესაშური არაფერი არ არის. კაი წლები, არც ღარიბაშვილი იქნება ამ ქვეყანა, არც მისი მოდგმა და ჯილაგი, 100 წლის მერე არავინ არ იქნება. დამშვიდით და წყნარდით. ამიტომ ვიფიქროთ რაზე. წამსვლელი ვართ. სად მივდივართ? აი სად მივდივართ? სად? გაივლის ეს, გაივლის, გაივლის. წავიდა ხალხი რა არ წავიდა თქვენი ახლობლები? არავინ არ წავიდა მეგობრები, კლასელები. მერე არ ფიქრობთ სად არიან? ხანდახან ხო უნდა იფიქროთ, იცი? ხო უნდა იფიქროთ, იცი, ჩვენთან ვინც იყო, იცი? გაქ რა კაცო? მეც ეს მე მელოდება? არა, არა. არა, ის ახლა რაღაცა ვერ დაიცვა წესები, რაღაცა კარგად ვერ იკვებებოდა, რაღაცა სულ ვეძებთ რა, იცი, რა მოკლა ტიპი. რა მოკლა თუ მივაგე, თუ იმან მოკლა, მაშინ ამას პაპიროსი მოკლა ახარ მოვწევ. გამიგე თუ პაპიროსი მოკლა. არა, რა სჭამდა ისე იმას არის, ალბათ კარგ რა. არა, არ ისვენებდა ალბათ, ხო? როგორი იმედებს თავი ამას, ხო? ადამიანი იმედებს თავს. საღვთო წერილი, რომელიც ავტორი, რომლის ავტორი არის ღმერთი და სხვა არავინ. გინდა არ გინდა ინფორმაციას სწორას გვაძლევს სამყაროს შექმნაზე. ცხოველების, აი ჩვენ სირბილი ცხოველებია, ხო? ფრინველები, ცხოველები წყალში, ხმელეთზე, ზევით. ვინ არის ამის ავტორი? ხო წერია. და ვინ არის ავტორი ჩვენი პიროვნებისა, რომელიც ყველაზე უცნაური არსებაა დედამიწაზე. და რა არის ამისთან ადამიანი, რომ ყველაფერი ამისთვის გააჩინა ღმერთმა. ახლა ამოიღეთ ადამიანი დედამიწიდან, ადამიანი. აბსოლუტურად მნიშვნელობა არ არანაირ ვარსკვლავებს, არანაირ აი მთელ აი სამყაროში რასაც ხედავთ, მატერიალურს ხო, მზეს, ადამიანის გარეშე ამას მნიშვნელობა ექნებოდა? ცხოველებსაც არ ექნებოდა მნიშვნელობა, ფრინველებსაც არ ექნებოდა მნიშვნელობა. აი ადამიანი გავაქროთ. და ზღაპრები რო არის 13 მილიარდის წინ რაღაცა აფეთქდა და რაღაცა ვინ აფეთქდა, კაი აფეთქდა. კაი. დავჯერდები, აფეთქა თავისთავად? ამფეთქებელი ვინ არის? იმიტომ რომ აფეთქება ჩვენ გვესმის თანამედროვე ყოფიდან და ვიცით რომ აფეთქებას გრევა მოყვება. მაშინ გამისწორე რა ესა აფეთქება კი არ არის, სიტყვა თქვა და გავიდა, მოწესრიგდა. ხო და ბიბლიაში ეგ არ არის? ბიბლიაში ეგ არ არის ღმერთმა თქვა, ხო? თავდაპირველად ღმერთმა ცადა დედამიწა შექმნა. აი აფეთქა. ხო არის აი აფეთქება სიტყვა ჩვენ ვხმარობთ, ხო? რაღაცნაირად ინტერნეტმა ააფეთქა რაღაც, ისეთი რაღაცა გაისმა, კი არ აფეთქდა ინტერნეტი, რომ მთელი ინტერნეტი ააფეთქა ერთ რაღაცა მოვლენამ. ჩვენ კაცო აფეთქება შეიძლება პირადად დავუშვათ, არ გავჯიუდეთ და დავიჯერო აფეთქება, მაგრამ მე მაინტერესებს ამფეთქებელი ვინ არის. კი, თავის თავად კაცო? მატერია შეიძლება აფეთქდეს, აი რა გაიბერა და ბუხ! ვინ მოაწესერიგა? ხო, როგორ ახლა ბომბას რო ჩააგდებთ რომელიღაც შენობაში, აფეთქდა ბომბა. ვინ ააფეთქა? ვიღაცამ გამოისროლა. რო ასაშენებლად ისროლა ბომბი? დასანგრევად. ამიტომ ისეც ვთქვათ, დავამატოთ, რომ აფეთქება მოწესრიგებისთვის მოხდა, გაჩენისთვის. ესე იგი, აფეთქება გაჩენა არის. ხო და ხო არის ამფეთქებელი, მომწესრიგებელი, გამჩენი? ბიბლიაში ხო წერია? სიტყვები არ წერია ფიზიკური. და რატო არ უჯერეთ ამას, მე ვერ გავიგე. შეჩერდებიან დიდი აფეთქების თეორია. ვინ არის ავტორი ამ თეორიის? ადამიანი. რის საფუძველზე? იმ ინტელექტის საფუძველზე, რომელიც ღმერთმა გიბოძა და ჯახირობ, წვალობ, უყურებ, რაღაც არგუმენტებია, მერე დაიშლება, მერე მეორე თეორია ამას ეწინააღმდეგება. რამდენი თეორიებია მოძველებული, რამდენი თეორიები ყალბი იყო? რამდენ ხანს იყო ყალბი დემოკრიტეს შეხედულება, რომ ატომი განუყოფელი იყო? არ იყო ყალბი? მე-19 საუკუნემდე. ხო, არისტოტელეს თეორია რამდენი ხანი იყო ყალბი, სანამ კოპერნიკი მოვიდა, რომ არისტოტელეს იმით არ იყო დედამიწა გაჩერებულია და მზე ბრუნავს ამის გარშემო? ეს ხო არისტოტელეს იყო. ეს როგორც ფილოსოფოსი თორე ესე პტოლემეოსის ის არის. კოპერნიკმა ნახე, სულ შეცვალა ესა, გამოადრეყვა, დაესხნენ თავზე. ასე რომ ადამიანის თეორიები შეიძლება დიდხანს სიბნელის გამო, კაცობრიობის სიბნელის გამო დიდხანს ინარჩუნებდეს თავის, ვთქვათ, მდგრადობას. მაგრამ აუცილებლად მოვა ადამიანი, რომ აჩვენებს, რომ სიყალბეა. ხო და აი საღვთო წერილიც რამდენი ხანი ეჭიდავებიან და ვინმემ თუ შეცვალა. მიუხედავად იმისა, რა, აი მაინც ახლა დიდხანს მალავდნენ, რომ იესო ქრისტე და საერთოდ ღმერთის ეს იყო რაღაც თვითონ პიროვნება იესო ქრისტე, ეს იყო მითი. რამდენ ხანს მალავდნენ. მაგრამ ნახეთ, ღმერთმა თავისი გააკეთა და შექმნა ისეთი ადამიანები, ნიჭით აღჭურვა, რომლებმაც მიწის თხრა დაიწყეს, ესე ადამიანი თხუნელები, თხარეს ეს მიწები, თხარეს და მიაგნეს ნაშთებს. მიაგნეს წერილობით წყაროებს ყველაფერს, მოაწესრიგეს, გაასალაშინეს და ევრიკა, ეხლა ამის რო არ ყოფ არ შეიძლება, იმიტომ რომ მეცნიერებას ხო არ ვარყოფ, მეცნიერი ხო ამტკიცებს ყველა. არა, იესო ქრისტე რეალობაა. რა გიღა რეალობა, წიგნები დავწეროთ ახლა რეალობაზე, ახლა არ არსებულზე ბაბა იაგაზე რა წიგნები უნდა დაწეროთ, ან რა უნდა გააბათილოთ, ხო? არ არსებულზე. იესო პიროვნება ყოფილა, შეისწავლეს როგორი პიროვნება და ყველამ თავისი ფანტაზიებით წარმოიდგენა იესო როგორც კარგი ადამიანი, კარგი რეფორმატორი, დაპირისპირებული თავისი დროის იმ რელიგიასთან, ფარისევლები რო იყო და ასე შეიქმნა იესო ცხოვრებაზე წიგნები, ფილმები, აი გაიხარა რეჟისორებმა, გაიხარეს მწიგნობრებმა, გაიყიდა წიგნები, გაისიეს ჯიბეები ზოგიერთებმა. ეს რისი მომცემ? იესო ქრისტე ყოფილა პიროვნება. ხო და ეს პიროვნება თუ ადამიანად მივიღეთ, რად გინდა ისეთი ადამიანის პატივისცემა, რომელიც იტყუება? ხო და ვიღაცა იტყუებს, სად იტყუება? აგერ ჩაიხედეთ თუ არ იტყუება, თქვენი გაგებით. ეს იძახის მე ღმერთი ვარო. ხო და მაშინ ეს რა თმიდა ახლა ესეთი ადამიანის მიღება, რომელიც მატყუარა არის, ხო ჩვენ ყოველთვის გვხიბლავს ადამიანი, რომ აბსოლუტურად ყველა სიტუაციაში სიმართლეს იძახის და მისი საქმე და თეორია ერთიანობაში არის, ხო? ხო და იესო ქრისტე რისთვისაც გააკრეს ჯვარზე? ტყუილისათვის, ხო? შენ ადამიანი ხარ და თავს უტოლებ ღმერთს და უფრო მეტი აცხადებ, რომ ღმერთი ხარ, მე და მამა ერთი ვართ, მამასთან ვიყავი, მამასთან ჩამოვედი. ეს ამიტომ არ დაისაჯა? თვითონ იესო ქრისტე არ იძახდა, რომ მე ღმერთი ვარო? მაშინ გამაგებინეთ ახლა, ხო, აი ცხადზე უცხადესია ეს ჭეშმარიტებები. ამას ახლა რეგვენი უარყოფს. ამიტომ მაინტერესებს იმათ გასაგებად, კაცო, თუ ეს კაცი მიიღე, ან საერთოდ მე არ მივიღოთ ესეთი მატყუარა კაცი რა თმიდა. მატყუარა კაცის სახელს რატო უკავშირდება ეკლესიები? სახელმწიფო დონეზე კათოლიციზმი, მართლმადიდებლობა, გამაგებინეთ ერთი კაცო. მერე მატყუ არა კაცი იდეალად რატო დავსახოთ ამას, რატო მივბაძო? ესე იგი იტყვება ესა, ხო? ღმერთი არ არის ესე იგი, იმიტომ რომ თუ ეს ადამიანია, მაშინ ადამიანი თუ დავტოვეთ, ესე ჩვენი ფანტაზიებით უნდა შევავსოთ და მართალიც უნდა იყოს, ვთქვათ, რომელიმე რეჟისორები, რომ იესოს წარმოგვიდგენს როგორც რაღაცა ადამიანს, ნაშებიც ყავდა, შვილებიც ყავდა, ხო არის ესე? ხო, ყველანაირად. ხო არის ესეთი გაგებებიც, ხო? ხო. და არ არის სკორსეზეს ფილმები ამაზე გადაღებული და არა მარტო პაზოლინმა როგორ გადაიღო და რა დაამახინჯა. წიგნები რამდენი არის დაყრილი? ყველანაირად. ესე იგი, თუ ადრე უარყოფდნენ ეს მითია და მითი არის, ხო, მაგალითად მითოლოგიაში ბერძნული სიტყვა მითი ამბავს ნიშნავს, ხო, ამბავს რო ყვება ადამიანი. ხო და აი რა მითებს გვიყვება ჰომეროსი. რეალობა და მითი შეურწყა თავის პოემას ილიადას და ოდისეას, ხო? ტროა როგორც რეალობა დიდხანს მითი ეგონათ, მაგრამ გათხრებმა დაადასტურა ტროას ომი ყოფილა. მაგრამ ამ ომში მონაწილეობას იღებენ ზებუნებრივი ძალები, ღმერთები და ჯგრუარი ღმერთების. ეს უკვე მწერლის ფანტაზიაა. ამიტომ ეს ფანტაზია მწერლები თავის სახელმწიფოში საერთოდ განდევნა სახელმწიფოდან პლატონმა თავის შრომიდან, ხო, პოეტები. ესენი გვატყუებენო. უცნაური, ესე იგი, კიდევ ვიმეორებ, იესო ქრისტე თუ ეს არის ადამიანი, კაცო მივიღებ ადამიანს, მაგრამ უნივერსალურად რატომ იხატავთ მაგას, რომელი კაციც იტყუება? თქვენ ადამიანს კარგად მიიღებთ, კარგად, რომელიც გატყუებთ, წარამარა? და აღარა ესე ტყუილია, ესე იგი იტყუება, რომ თურმე არ აღმდგარა. შემდგომ ამისა იტყუება პავლე, არა მარტო ეს, ეს ტყუილების რელიგია, რატომ გავხადეთ სახელმწიფო რაღაცა რელიგიად? ტყუილები, პავლეც იტყუება, არ ვნახია იესო ქრისტე. ხო, ყველა იტყუება, ხო? ესე იგი მთელი ბიბლია არის სიცრუის კრებული და მარტივი კითხვა მაქვს, სიცრუის კრებულზე რატო აშენებთ ტაძრებს? და ესე იგი თუ ესეთი რწმენა გაქვთ, სიცრუით გატენილი მღვდელები შესული არიან, მაგრამ პრინციპში ამას კი ადასტურებს მართლმადიდებლობა და კათოლიკი მღვდლები. და მე გამკვირვებია მრევლის რა. თუ საღვთო წერილს კითხულობს ადამიანი და ღმერთს მიიღებ აქედან, აღარ უნდა იარო მაშინ მაგათთან. ისინი ხო იტყუებიან? იტყუებიან ყველანაირად, არც ერთი მღვდელი არ არის ისეთი, როგორც იესო ქრისტე იყო. როგორც პავლე იყო, პავლე ადამიანია. პავლეზე იმიტომ ვიძახი, რომ შესაძლებელია ისეთი იყო, როგორც პავლე, მაგრამ შეუძლებელია იყო როგორც ქრისტე, ის ღმერთია. იმიტომ რომ გამორიცხული ადამიანი გახდა ღმერთი. მაგრამ როგორც პავლე არის, ის შეგვიძლია, იმიტომ რომ ღმერთმა გახადა ესეთი. ღმერთთან ურთიერთობის შედეგად პავლე იბადება და ახალ ადამიანად გვევლინება და ამ სიახლეს და სიხარულს ავრცელებს, რათა სხვებიც შევიდნენ მაგ სიხარულში. დაიბადონ და რომელი დაბადებაც სასწაულია და რომელსაც სულიწმინდა ახდენს. ისე რა აზრი აქვს ახლა ამ ყალბ რელიგიას ამ მით უმეტეს 21 საუკუნეში, მით უმეტეს რამდენი ფიზიკოსები გვიმტკიცებენ, რომ არაფერი არ არის, ღმერთი არ არის და მიუხედავად ამისა, სიცრუის რაღაცა მთელი ეს მასშტაბები რა დონეზე ზის მთელ რიგ ქვეყნებში. ესე იგი, სიცრუე უნდა ადამიანს, რელიგია ყოფილა სიცრუის და რატომ აქვს მოთხოვნილება ადამიანს იკვებოს სიცრუით? იმიტომ რომ აგრე თუ ან ერთს დაუჯეროთ, ან მეორეს. თუ ვენდობით დაწყებული ამ მსოფლიო ფიზიკოსებს, დაწყებული რომ ანტიკურ ეპოქას თავი დამონებოთ მე-20 საუკუნის ნობელიანტებს, ჰაიზენბერგი იქნება ეს, აინშტაინი, რაღაც ელემენტარული თეორიებით გაცნობილი ვარ ამის ინტერნეტი ამის საშუალებაც და წიგნებიც არის ამათი რო იცოდეთ. და გვაინტერესებს ჩვენ ხომ? ბიჭო, ერთი კითხვა მომივიდა პირადად მე. რა თმიდა მე ამის დედა დავატირე, ესენი რა თმიდა სიცრუე, თუ ეს სიცრუეა, ღმერთი არ არის. ამის სახელით რატომ არის გაერთიანება და შეყრილია ჯოგი თავიდან ბოლომდე, ეს მღვდლები, პასტორები ჭამენ, სვამენ, სკდებიან, როგორც ერთი ახალგაზრდა იტყოდა, სკდებიან, გჯებიან და მე მივდივარ და მაგას დაყვავსემ. გადასარევია და ამათ საფუძველში არის ერთი მატყუარა, რომლის სახელი არის იესო ქრისტე? ა? ახ, გაგიჟდები რა წინააღმდეგობა. აი ესეთ მარტივ წინააღმდეგობების აღმოჩენა არ შეგიძლიათ? აი რენანის წიგნები იკითხოთ, ხო, ასევე დევიდ შტრაუსის წიგნები იკითხოთ, მაგათ აქვთ жизнь Иисуса Христа, იესო ქრისტეს ცხოვრება, ხო? ჰეგელს აქვს კიდე ესა. ეს ორი მე-19 საუკუნეა. რენანი ცესია. აქეთ კიდე, აქეთ წერენ კიდე, აქეთ მე-20 საუკუნეში კიდე კინოხელოვნების ხალხი, პაზოლინიდან დაწყებული, როგორც გითხარი და იგივე იტალიელი კაცო, ის ოთხი თავი რო დაწერა, ხო, ან ისეთი ცნობილი რეჟისორია, იტალიელი რეჟისორი რა არის, იცით ვინ არის? წარმოიდგინეთ, ამას ჯოგი ხო უყურებს? ასევე აი ამერიკელმა რეჟისორმაც გადაიღო ხო, რაღაცა მთელი ის ეკრანზე წკეპლა და წკეპლა და ტანჯვა და ხალხს გული გაუხეთქა იმას დარბაზში. ხო, აი როგორ წამება ქრისტესი როგორ წარმოაჩინა იმ ჩვენმა რეჟისორმა და მსახიობმა, რომელსაც მერე გაუმრუდა ცხოვრება და მთელი ამბები შეემთხვა. იცით ეს ვინ იყო ეს რეჟისორიც? იცით მე მგონი და ახლა გავიმეორებ, ხო. ამიტომ კაცო, მაინტერესებს რა მარტივად, თუ ეს ტყუილი არის, თუ ეს კაცი იტყუებოდა და რატომ არის გამოცხადებული კარგ ადამიანად მატყუარა? თქვენ მატყუარა ადამიანთან საქმეს დაიჭერთ? კი არა, ჩვენ ვერ ვიტანთ მთავრობა რო გვატყუებს, თქვა, მთავრობის წარმომადგენელი, გაოცებული ვართ. ყოველთვის ჩვენ ისეთ ადამიანს ჩვენს პატივს, რომელიც არის საოცრად მართალი, კარგი, სუფთა და იმას ვეთაყვანებით, კარგი გაგებით და არა და რაღაც ის არის ჩვენი რაღაცა გარკვეული გზამკვლევი. და ახლა რო ინიღბება ადამიანი და თავს გვაჩვენებს, რომ კარგი პიროვნება, აი ხო იცით რომ საქართველოში მიღებული არის შიოლაშვილი როგორც უწმინდესი და უნეტარესი. ეს არ იტყუება? ეს უწმინდესი არაფერი არ მოუტყუებია ცხოვრებაში? ესე იგი მიღებულია, რომ იესო ქრისტე თუ ადამიანი არის, ესე იგი ტყუილიც გამართლებულია და მთელი ქრისტიანული შეხედულება არის ტყუილზე აგებული. და ტყუილის რელიგიები რა ჯანდაბად გვინდათ, ტყუილის და ტაძრები. შესაბამისად, ეხლა მე არ მიკვირს იესო ქრისტეს რო იღებ როგორც ადამიანს და მატყუარას, იმიტომ რომ ის იძახდა ღმერთი ვარო და არ ყოფილა ღმერთი და იტოვებ ამას ესე, მის სახელობის რაღაცა ორგანიზაციას ქმნი, ინსტიტუტს აფართოებ, ჯოგი შეყარე და შენც თავად ატყუებ მოსახლეობას. ეს მოსახლეობაც მოტყუებულია, მაგრამ რომ არ შეგიმეცნონ როგორც მატყუარას, დამალული ხარ, დისტანცირებული ხარ მოსახლეობიდან და რა ხდება შიგნით არავინ არ იცის. მაგალითად შიოლაშვილი. იცით ეს ვინ არის? ეს არასოდეს არ იტყუებოდა. მთელი ცხოვრება ამან 91 სიწმინდით გაატარა. კი არის ტიტული უწმინდესი და უნეტარესი ხალხო, კარგით რა. ეგ არასოდეს არ ცდებოდა. რამეს იტყოდა და სრულდებოდა? არა, მართლა გამოხატულება. ესე იგი, როგორც წამს ამას იესო ქრისტე, ისე იქცევა. ამის რწმენა იესო ქრისტესი არის ის, რომ ეს ღმერთი არ არის, ადამიანი იყო და ამიტომ ეს იცით რა არის, ეს შეიძლება ამის შელამაზება ხვდებით? საღვთო წერილით საწინააღმდეგოს გვეუბნება. საღვთო წერილში იესო ქრისტე არის ღმერთი. ღმერთთან შეხვედრა არის, რო აოცებდა ადამიანებს ყველას ის, ვინც შეხვდა ბოლოს აღდგომის მერე და მთლიანად გამოიცვალნენ და ამან იმდენი გაბედულება შესძინა მოციქულებს, რომ მათ აღარ ეშინოდათ. აღარ ეშინოდათ სხეულის დაკარგვისა. სიკვდილი ხო ამას იწვევს. აბა ახლა სული და სხეულს არ მოუვიდეს არაფერი. ხედავ, საღვთო წერილში თავიდან ბოლომდე გადმოცემულია ღმერთი როგორც რეალური რამ. რეალური, აი ასევე სამყარო, რომელიც ეს ქმნილებაა, რომელსაც აქვს დასაწყისი და დასასრული. და ამის დასასრულის განმაპირობებელი სწორედ არის ის დაუმორჩილებლობა, რომელიც გახმაურდა ბიბლიის იმ დაბადების წიგნის მესამე თავში. ამ ისტორიას ხო გვიყვება. რა უცნაურია ისე ხანდახან პარადოქსები მაოცებს ხოლმე. ესე იგი იესო ქრისტეს იღებენ როგორც ადამიან, ყველამ ესე მიიღო, ყველა მწერალმა. ლიტერატურის ისტორიაში ყოველთვის მე მაოცებდა ადამიანი, რომ იესოს იღებენ როგორც კარგ ადამიანს, სამაგალითოს, რაში მიბაძო კაცო, მე ვერ გავიგე. თუ ეკონომიკურ ცხოვრებაში ბაძავთ, ყველა ქართველი გაღატაკებული ქრისტიანია. არაფერი არა აქვს. არც ტანსაცმელი არა აქვს, სახლში არაფერი არა აქვს. თქვენ ხართ ქრისტიანები, სახლში თუ არაფერი არა გაქვთ. დღეში ერთხელ რო იკვებებით, ან ორ დღეში ერთხელ. ხო, თუ ასე მიბაძავთ. ხო. და მართლაც არა არაფერი, ხო, აი სახლში არაფერი არ გიდგათ, კიდევ ვიმეორებ. ხო, არსად არ დადიხართ, ხელფასზე ხართ, ან კიდე საერთოდ მწირი ცხოვრებით ცხოვრობთ, ყოველხართ ქრისტიანი. იესო ქრისტე, ამით შევხედოთ, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი. ღმერთს კიდე არაფერი არ უნდა, იმიტომ რომ სისავსეა. ის რაც სხეულს სჭირდებოდა, იმას იღებდა კვება. ისეც მოკრძალებულად, ხო? თვითონ აკეთებდა ამას. აი უცებ გახსოვთ მოწაფეებს აღდგომენ რომ და დახვდა იოანე სახარებიდან, უკვე ცეცხლი ანთებულია და თევზი რო იწვება და უკვე ზიარებაში შედიან მოციქულები, ხო? მას არ ჭირდება ესა. იგი სრულფასოვანია. 100% ღმერთი, 100% ადამიანი. მას ეს არ ჭირდება. ჩვენ გვინდა ჩვენ ნაკლოვან ადამიანებს გარკვეული რაღაცა მატერიალური რაღაცეები, მაგრამ ღმერთის მითითებით რო არ ვიყოთ ძუნწები. და რაც ჩვენი არ არის, არ უნდა ავიღოთ სხვისი. რაც არ გეკუთვნის სხვის რატო იღებ? ხო? საქართველოში ხო დარღვეულია მეცხრე მეათე მცირება. ხო? აი ვინ ასრულებს ათ მცენებას? თუ ამ მცნების ავტორი ადამიანია. ამას ასრულებდა მარტო იესო ქრისტე? ეს ხო ადამიანს ამის შესრულება არ შეუძლია. იესო ქრისტე როგორც ადამიანი ისევე არ შეასრულებდა ამ მცნებას, როგორც ჩვენ გვიჭირს ამის შესრულება. როგორ შეასრულებს მაგას ეს არ გადამრიო? ღმერთმა შეასრულა. ათივე მცნების შემსრულებელი იესო არის. იმიტომ რომ მისი ესა და მისი შინაგანი ბუნების გამოვლენა იყო ათი მცნება მოსაწესრიგებლად იმ ბრბო 2 მილიონი ხალხისათვის, რომელიც უდაბნოში ხეტიალობს მოსეს წინამძღოლობით და ღმერთის გზამკვლეობით. აი რაც აღწერილია რიცხვთა წიგნი გამოსვლა და ლევიტელები და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ამ წიგნის დანიშნულება ჩვენ რო ვკითხულობთ, სწორედ ის არის თითოეულ ჩვენთაგანში დაგვაფიქროს და თითოეულ ჩვენთაგანს ისევ კითხვა მარადიული აქვს სანამ მოკვდევით. არ მოკვდეთ ისე, რომ ეს იესო ქრისტე არ მიიღოთ როგორც ღმერთი ამ სამყაროს შემომქმედი და რაღაცა უნდა მოხდეს მერე. და ახლა ადამიანი არის და მანამდე კი ერთი ნაბიჯი როგორც ვთქვი გადაიდგა. ერთი ნაბიჯი. გვესმოდა რომ ეს მითია, მითია. საბჭოურ სინამდვილეში მაინც როგორც მითი ისე იყო გასაღები. არა მარტო საბჭოურ სინამდვილეში. მერე და მერე დასავლურ ლიტერატურაშიც ბევრი მოეძებნება მაკულატურა, რომელიც ამტკიცებს, რომ ეს იყო ერთი კაი ადამიანი, მორალს აფუძნებდა. მოკლედ არ განსხვავდება მაგალითად რომელიმე ვთქვათ კონფუცისგან. კონფუცის მორალი რა ცუდია თუ ლაო-ცზის მორალია ცუდი თუ რომელი ლაროშ-ფუკოსი თუ ლა ბრუერის თუ რომელი ერთი ჩამოთვალო, აი აფორიზმებს რო წერენ, მორალური აფორიზმები, ხო? ან იგივე მწერლები ჩვენი ილია ჭავჭავაძე როგორც მორალისტი, რატო იყო ცუდი? ამდენი აფორიზმებია. რამეს გვასწავლიდა ილია, რომ გავთახსირდეთ, ვიმაიმუნოთ და რაღაც გავაკეთოთ? რომელიმე მწერალი გათახსირებისკენ მოგვიწოდებს? იცით ესეთი მწერალი გათახსირებული და დაგვიტოვა გათახსირების კონსტიტუცია. არა, ყველა ადამიანი ეს მორალის გარკვეული მასწავლებელი ეთიკოსი არის. და ასე დავიყვანოთ იესო ქრისტე? მაშინ ვერ დაწერა ამან ეთიკური ნორმები ერთხელ და დაეწერა რა ტომები ეთიკის ისტორია, ეთიკა როგორც ქრისტიანობა, მსგავსი რამეზე არ ამახვილებს ეგ ყურადღებას. არცაც სახარებაში არცაც არ წერია მორალი. და ნახეთ რელიგიაში ქრისტიანული როგორც ქრისტე, როგორც ადამიანი, ეს მორალი შეიტანეს და ვერ იცავენ. ვერც კათოლიკები, ვერც მართლალი. არის კი საქართველოში მღვდელი, რომელიც ამას იცავს? იცავს რაიმეს? არ უმრუშია სიტყვით, ხორცით. არ მოუტყუებია არავინ. აი თუნდაც ყოფით სფეროში. რა ის არაფერს არ იპარავს? აი როგორ ინახავს იმას, ხო? არა, დავიწყებული ეს ყველაფერი რა. აი რა ფაზაში შევდივარ და სწორედ ეს მასშტაბები რომ გაფართოვდება, ამას რა მოყვება, აგერ წერია ისევე ამ ღმერთის წიგნში. აპოკალიფსი ბოლო გამოცხადება რო არის ღმერთისა, ბოლო გამოცხადება. აპოკალიფსი არის ბოლო გამოცხადება ღმერთისა თავის საყვარელ მოციქულთან და მართლაც საყვარელი გამორჩეულივით რა, იმისთვის არავინ არ არის, მაგრამ იოანე. ეს სულ დაყვებოდა. ყველა არსად აი იოანე, ეს პირველი სამეული, პეტრე, იოანე, იაკობ ძმა. ეს ყოველთვის ესე იმ 12-დან. და იმ გაჭირვებაში, გადასახლებაში, გაუბედურებაში თვით ბოლკილები ფეხზე ცედო იოანეს აი პატმოსის კუნძულზე. აი ეგ იყო რა დიდი იმედი რა, რომ გამოეცხადა რეალურად, აი ფანტაზია პლანმოწეული კი არ იყო, შრომისგან დაღლილი და გაუბედურებული. არა რა, გამოეცხადა უთხრა. ეს არის ბოლო გამოცხადა, გეტყვი ახლა რა მოხდება. რა ელოდება კაცობრიობას. მხოლოდ დროდავადები არ დაწერა. არა. იმ არსებულ მდგომარეობაში ეს არის დაახლოებით, ესე დაახლოებით კი პირველი საუკუნეა. პირველი საუკუნეა და ეს არის 80-90-იანი წლები ახალი წელთაღრიცხვის, სადღაც 100 წლის თავზე უკვე იოანე გარდაიცვლება. ეს თავისი ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალა, მაგრამ ბევრი იტანჯა. გადასახლებაში იყო, მერე ისევ დააბრუნეს. ეს იყო ერთადერთი ბოლო, რომელიც წამებით არ მომხდარა, მაგრამ წამებაში გაატარა ცხოვრება. 100 წლამდე, თითქმის 100 წლამდე იცოცხლა. და ბოლო გამოცხადება ეს იყო. პირველი გამოცხადება, ვიცით ვის ეცხადება, ხო? აი პირველი ადამსა და ევას რო უკვე განშორება რო ხდება ედემის ბაღიდან, დამშვიდობება რა, იმიტომ რომ წმინდა ადგილიდან წმინდა ღმერთი და ესენი უკვე უწმინდურებაში შევიდნენ. უწმინდური არ შეიძლება წმინდასთან იყოს, აუცილებლად უნდა გაიწმინდო. შენ ვერ გაიწმინდები შენი რიტუალებით ყველაფრით. უნდა მოვიდეს გამწმენდელი და ეს არის სასწაული, რომ სამების დოქტრინის ერთ-ერთი მეორე ჰიპოსტაზი იესო აი ამ მისიას კისრულობს და წმინდავს უწმინდურ ადამიანებს. ხედავ, წმინდამ გამოყო, გაიწმინდა. სამეცნიერო ტერმინი არ არის. ამიტომ ეს არის სასწაული ხალხო, სასწაული. ჯვარზე გაკვრა არის სასწაული. იესოს სიკვდილი. ეს უბრალოდ ეს იყო მეთოდი დაჟის, ეს მეთოდი, თორე პირდაპირ კი არ იყო ეს რაღაც. იმ პერიოდში სიკვდილით ისჯებოდა დეკლასირებული ადამიანები ჯვარზე გაკვრით. არისტოკრატები არა. და ეს ჩაირიცხა ავაზაკებში. და ასე შესრულდა წინასწარმეტყველება ჯერ კიდე როდის, სადღაც 700 წლით ადრენა წინასწარმეტყველები ღმერთის პირით ისაია რომ იძახის ამას 53 ფსალმუნში ბევრჯერ ვთქვი. უცნაურია ხო? ეხლა მე თქვენ დამარწმუნებთ რომ ეს იესო ქრისტე ადამიანი იყო, აი პირადად მე საქმე არა მაქვს ამასთან. აი ეს თუ დამაჯერებთ რომ ეს ადამიანი იყო, რაში მაინტერესებს ამის მორალი და რაღაცა? რატო კაცო რა, სოკრატე რა ნაკლები ადამიანი იყო? რატომ არ არის სოკრატეს სახელით რელიგია, ეკლესიები? სოკრატემ გათახსირებას მოუწოდა ადამიანებს, აი როგორც ადამიანი უფრო მაოცებს სოკრატე. მაგრამ იესო ქრისტე მაოცებს, რომ ღმერთი ადამიანის სახით როგორ მოვიდა. იესო ქრისტე მაოცებს როგორც ღმერთი. მაგრამ სოკრატე მაოცებს როგორც ადამიანი. რამე სოკრატეს ბიოგრაფიაში წაგიკითხია თუ ეს არა კაცი იყო? როგორ მოექცნენ? აი ეს ორი ეს რო დავაკავშიროთ რა ერთმანეთს, იესო როგორც ღმერთი და სოკრატე როგორც ცოდვილი ადამიანი. ქრისტეს არ იცნობს. მაგრამ აი ჰუმანიზმის რაღაც აი და იმ საფუძვლებში სოკრატე არის ყველაზე სამაგალითო. ყველაფერში აბსოლუტურად. მაღალ დონეზე რა. ხო? აი სულ აი საუბრობს, ფულს არ იღებს არაფერში, უბრალოდ ცხოვრობს, გახეული ომშიც მონაწილეობს, აი გაცვეთილი მები და შიშველი, ტიტველი, აი რითაც აღიზიანებს ცოლს ქსანტიპას. საერთოდ უგარეთ არის ესეთი კაცი, რომელი ცოლს შეუყვარდება, ან რომელი ცოლი, მიუხედავად ამისა ერთგული დარჩა მაინც ქსანტიპა მაგასთან. ეს სულ გარეთ დადის, სულ კამათობს, სულ ელაპარაკება ადამიანებს, ასწავლის უფასოდ, ფულს არავის არ ართმევს, დაყვება ჯგორო მოწაფეები. ა ბატონო, სოკრატე როგორც ადამიანი რატო არის ცუდი? რომელსაც არაფერი არ დაუწერია, რათა ტვინები არ აგვრეოდა ჩვენ. ეს კაცი უსაყვარლესი მასწავლებელი უკვდავყო მოწაფე პლატონმა, რომელიც გაცნობიდან არასოდეს არ მოშორებია სიკვდილამდე. 20 წლისამ გაიცნო, 8 წელი დაყო და მერე 79 წლის ასაკში სიკვდილი მიუსაჯეს სოკრატეს და იგი 399 წელს იგი ემსხვერპლა ამ პოლიტიკას. ეს რატომ არის ცუდი ადამიანი? მითხარით, რატომ არის ცუდი? აი რაც ბიოგრაფია ჩვენამდე წუნს ვერ დაადებთ. არ არის ღმერთი და იმიტომ ადამიანია. ადამიანი და ადამიანური ცდომილებები ამასაც ექნებოდა. ხო, ამასაც ექნებოდა. მართალია ის ჭეშმარიტებას ეძებს, სულზე ზრუნავს. გამიგე, უნდა რომ სული სრულყოფილი იყოს მისი სული და ცოდნა არის მისთვის იარაღი, ცოდნა, თუ ცოდნას ჩვენ ვეზიარებით, სისულელეები აღარ გვექნება. ვცოდავთ იმიტომ, სოკრატეს თქმით, შეცდომას უშვებთ, იმიტომ რომ არ გვესმის არაფერი. ამიტომ ცოდნა არის რაციონალიზმის სახეზეა, ხო? რითაც ნერვებს უშლი და ნიცშეც. მაგრამ იესო ქრისტე ესეც ადამიანია. ახლა შევადაროთ სოკრატე ადამიანი და დავტოვოთ ქრისტე ადამიანი. მთელი სიმპათიები სოკრატესკენ გადავა. თითქმის ყველას. მაგრამ იესო ქრისტე ღმერთია. სოკრატეს არ უთქვია რომ მე ღმერთი ვარო. სასწაულებსაც არ ახდენდა. მაგრამ რაღაც ზებუნებრივი რაღაცა გამონათებები რო ქონდა, ამას აღიარებდა. აი ეგრეთ წოდებული დაიმონი. რაღაც აი რო ესაუბრა, რაღაც აი შინაგანი ხმა. ხო და ეს შინაგანი ხმის ავტორი ღმერთია, ჩემო კარგო. რომელსაც ის არ იცნობს, იმიტომ რომ 500 წელი აშორებს იესო ქრისტეს და რა თქმა უნდა ძველი აღთქმითსაც არ იცნობს სოკრატე. არა, ეს შემთხვევით კი არ არის ისტორიაში ეს რომ შემოგვინახა ღმერთმა სოკრატეს სახლი, რომელსაც არაფერი არ დაუწერია. და ლეგენდა არის თითქმის ისე, მაგრამ ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს კაცი არაკაცი იყო. არც ერთი არ ახასიათებს აი ჩვენამდე მოსული წყაროები, რომ სოკრატე იყო ვიგინდარა. ხო, ომშიც იმონაწილევა. ამას ბევრი წიგნები მიუძღვნეს ამასაც. რა ვინც არ დაუწერია, შთაგონებული იყო სოკრატესგან მწერლები, მხატვრები, დრამატურგები. არა? ხო, აი მე-20 საუკუნეშიდაც იყვნენ ასე და დაჭრილი სოკრატე მოთხრობა აქვს ბერტოლტ ბრეხტს. ხო, პიესები, ჩემო ბატონო ხარ. სიმღერებსაც წერდნენ. ქანდაკებები სოკრატეს მოქანდაკეები, მაგრამ იესო ქრისტეს არც ქანდაკება ვიცით. არც ლექსებს წერდნენ ამაზე. და არც ნახატები არ იყო, როგორ მხატვრები არ იყვნენ მაგ დროს. ეგეც უცნაურია. იესო ქრისტე თუ ვინმეს ეჭვი ეპარება, რომ ეს ღმერთი იყო, საერთოდ არ წაიკითხოთ ეგა. ამიტომ ან იწამეთ ღმერთი, მაგ ქრისტეს გარეშე ღმერთის რწმენა როგორიც ჰქონდა აინშტაინს, ეს ჩემთვის ღმერთი, ეს რაღაცა იდეა, გონება, რაღა არა. იესო ქრისტემ ღმერთი მოიყვანა ახლოს ჩვენთან, დედამამა ერთი ვართ და როგორია იმ თვისებების მატარებელია, რომელი თვისებები თითოეულ ჩვენთაგანს გაგვაჩნია, მაგრამ ჩვენი თვისებები გაუკუღმართებულია. იმისი წაღმართი არის. იგივე თვისებები გვაქვს ჩვენ, სამართლიანობის მოყვარე ვართ, მაგრამ ვერ ვიცავთ სამართლიანობას, გამიგეთ, სიხარული გვაქვს, სიყვარული გვაქვს, რაღაცნაირად, აი ეს გვაქვს, ხო, სიკეთისკენ მივილტვით ყველას, მაგრამ არ ვიცით რა არის სიკეთე და გონია სიკეთე ხელში გრჩება ბოროტება. თითოეულ ადამიანს ყველა ჩვენთაგანს გვინდა თავი დავირწმუნო და სხვა და ჩვენ უფრო კეთილი ვართ, ჩვენ უფრო ჭკვიანები ვართ, ერთმანეთს ვეჯიბრებით. ვტენით ადამიანს ჩვენ თავს, რომ მე უფრო ჭკვიანი ვარ, მე უფრო გაჯობებ, მე უფრო ტყავს გაგაძრობ, მე გაჯობებ ლაპარაკში, მე უფრო მაგარი მასწავლებელი ვარ. არა, აქ ეს ერთმანეთის კამათი არის. მეგობრებო, ადამიანი ესეთი არის, ადამიანი. იესო ქრისტე ღმერთია, ჩემო კარგო. ხო და გარკვეული ჯგუფი ამ ხაზს რო გაყვა და მერე საერთო კრებამ კი დაადგინეს, ჩემო კარგებო, ხო? აი ეს ერეტიკოსები რო განიდევნა და ბოლოს და ბოლოს აღიარებული იქნა 325 წელს ნიკეის კრების დროს ორივე ბუნების მატარებელი. მაგრამ აი გამოხდა ხანი და ამას აღარ აღიარებენ. დღეს ლიბერალურ სამყაროში ქრისტეს ორივე ბუნება არ არის, მოაცილეს ერთი. მოაცილეს ღვთაებრივი ბუნება და ამიტომ ეს ლიბერალი ადამიანი და შეუთავსეს თანამედროვე პოლიტიკურ ეკონომიკურ ცხოვრებას და დატოვეს როგორც ბიუროკრატიული რელიგიური აპარატის ფუძემდებელი და ჯოგი შევიდა მან და არის უამრავი სემინარიები, ტაძრები დადიან ამ ჯვრებით, ზოგი აღმოსავლეთში, ზოგი ასეთი ჯვრით არის, ზოგი მარჯვინანი წერს ბიძვა, ზოგი მარცხნიდან, ზოგს ხატები აქვს, ზოგს ხანდაკებები აქვს, ზოგს არც ერთი არა აქვს, ზოგს რა ვიცი, აი საგიჟეთში ვართ ხალხო. და ცხოვრება კი მიდის სატანური, იმიტომ რომ სატანა ბიბლია გვეუბნება, რომ წუთი სოფელში ეს განაგებს, დაბორკილი არ არის. ხო და ანტიქრისტე სწორედ ნიშნავს იმ სულიერ არსებას, ამბოხებულს, რომელიც ქრისტეს ბაძავს, მოვა და მთელი ეს კაცობრიობა ჩაეხუტება მას და მერე შურს იძიებს ეს. ეს ყველაფერი იოანეს განუცხადა ღმერთმა პატმოსის ჭანებზე, კუნძულზე ძალიან გახარებული იყო ამ შეხვედრით იოანე. მაგარი რაღაცა, იცი რომ გამოგეცხადება ის ვინც გიყვარს შენ რა. რა ვიცი ეს განცდაში თუ წარმოგიდგენთ ხო თქვენი საყვარელი ადამიანი, აი ძალიან რო გიყვართ ადამიანი, ვთქვათ, აი დაშორებულია თქვენგან სადღაც და ჩვენ დღეს კარებზე დაგიკაკუნათ. ხო გაგიჟდებით სიხარულისგან, ან საპატიმროდან შვილს ელოდება დედა, ან ომიდან, რომელიც აშინელება ომში შვილის გაგზავნა, არ იცი ცოცხალი დაბრუნდება არა. რამხელა სიხარული მოუარა დედას, როცა მეორე მსოფლიო ომის დროს შვილი საღ-სალამათი დაუბრუნდა და ჩაეხუტა. აი ამ ხანს გაგრძელდებოდა ეგ სიხარული, იცი? იმ წუთში ხო არ ჩაქვრებოდა. რომ აი ეს აი ხელს მოკიდებდა, ჩაეხუტებდა, ცოცხალი ხარ, ცოცხალი, კი დედა, ცოცხალი ტირის სიხარულისგან. განშორება კიდე ძალიან მწუხარება იყო, ხო? და ეხლა იესო ქრისტე გამოეცხადა გადაირევოდა რა. როგორი, აი როგორი, იცი აი რამხელა ბედნიერება. თან კიდე აღმდგარი იესო ქრისტე. მესამე დღეს რო აღდგა. და იქ ქალები რო წუწუნებენ მთელი ამბავი და ახ მარიამიც რო არის ეხა მაგარი სიხარული უნდა იყოს. ამ დროს სხვანაირ რაღაცებს ვხედავ მე სახვით ხელოვნების, ვთქვათ, იმ დარგი კინემატოგრაფია რო ქვია, რაღაც ფილმები რო ამავე დროს მწერლობაც. ამ წუთში ვთქვათ, თავმა ამოაგდო ჩემ თავიდან ამოვარდა ბალზაკი პოლკოვნიკი შაბერი. როგორ არ გაუხარდათ ის რო დაბრუნდა ცოცხალი მკვდრებში რო ჩაწერეს, იმიტომ რომ მკვდარი ეგონათ, გააფორმა ექიმმა, რო დაბრუნდა, არავინ არ იღებს. სად მოდიხარ, ცოლი არ. არავის არ გახარებია. აბსოლუტურად ყველას ეწყინა. რა არის? უცნაურია ისე, იცი? და სერიალებშიც არის ესეთი რამე, რომ დიდი ხნის დაკარგული დედამ რო გამოცხადა, აა შვილი რო არ დამენახო რა, ვინა ხარ, სად იყავი, როგორ იყავი? არ უხარია. ახლა გარდაცვლილი ადამიანის აღდგომა და სახლში რომ მოვიდეს, მე წარმოიდგინეთ როგორ იქნებით რა. და ქნებათ ის გრძნობა, რომ თუ შეგეშინდებათ. აა? კარგად გიხარდებათ? აი სიხარული არის, აღდგომის სიხარული. ეხლა როცა საქართველო და დასავლეთი ზეიმობს აღდგომას, ეხლა ხო იქნება? დააკვირდით, აბა მათ ჯერათ რომ აღდგომა არის? ეს არის ისე რა, აღდგომა, ეს მეტაფორა არის, სიმბოლოა, ალეგორია და რიტუალია. ესე ლენინიც იყო მანდ და ლენინი მავზოლეუმში ყავდა, ლაწალუწი იყო. ესე იგი, როგორც ლენინის თაყვანისცემა იყო, ისე არის ქრისტეს თაყვანისცემა. რა ლენინური ისენი არ იყო კუთხეები საქართველოში? ეხლა ქრისტიანული კუთხეები არის. იმიტომ რომ ქრისტეც და ლენინიც ადამიანი ამათი გაგებით. საღვთო წერილი გვეუბნება, რომ ქრისტე ღმერთია ცოდვილი ბუნების გამოსასყიდად. და ამიტომ ცოდვილი ბუნება თუ არ გაატანე მას, და სწორედ ამის შემეცნება თითოეული ჩვენთაგანისთვის, მაშინ ჩვენ რო გადავალთ, სამუდამოდ დავშორდებით მას და მერე გვიან იქნება ძეკმენანი და აქ ეს გათახსირებული მღვდლები, თქვენი მიცვალებულის რომ მიასხამს წყალს და 50 და 100 ლარს წაიღებს, გონიათ ცათა სასუფეველში წავა? იმიტომ რომ ესენი ხო არ, ესენი არ იღებენ ღმერთი რო იყო იესო ქრისტე, იმიტომ რომ ამის მიმღები კაცი აღარ აკეთებს იმას, რაც მანამდე აკეთებდა. მანამდე სანამ ქრისტეს შევხვდებით, ხო სისულელეებს ვაკეთებთ ჩვენ. ჩვენც გაგვკეთებია სისულელეები თქვენ, ჩვენც ყველა, მაგრამ როგორც კი ამას შეეხე, ხო ის უკვე დამთავრდა, უკან აღარ მოიხედო რა. აი ათვლა უნდა დაიწყო იქიდან რომ შეხვდე, როგორც პავლემ. და აზროვნება მთლიანად იცვლება. აზროვნებას პრაქტიკა მოყვება. ცხოვრება დარჩება უფრო ლამაზი, უფრო კარგი, უფრო ტკბები ელემენტარულით. ღორი აღარ ახარ ტკბობის. არ ახარ, ხო, აი ეხლა იქ წავედი, ის ვნახე, ეხლა იქ წავედი, მაპუტუ ვნახე, მაპუტუდან ნიუ-იორკი, ნიუ-იორკიდან იქ, აი ყველა, აი დადიხარ და ამით ტრაბახობ, გამიგე? არა, საჭირო აღარ არის. დაწყნარდები, დამშვიდები და ელოდები. გახარებული იმით ახარ, რომ გარდაიცვალე. ელოდები რას? მეორედ მოსვლას. პირველი საუკუნეში პავლე და ეს ხალხი რო გაქრისტიანდნენ, იცით რა რწმენით ელოდებოდნენ მეორედ მოსვლას? იცით რატომ? მეორედ მოსვლის დროს ისინი იმას არ დაშლას არ გაივლიდნენ. ასევე ქრისტიანები იქიდან მოყოლებული ყველა ქრისტიანი რწმენით გადარჩენილი და განახლებული მეორედ მოსვლას ელოდება. ამ რწმენით არის ქრისტიანი. პირველი მოსვლამდე მორწმუნეები ელოდებოდნენ პირველ მოსვლას. იმ რწმენაში ვინც დაიხოცა რომ ელოდებოდნენ მაგას, ყველა აღდგება. მეორედ გამოსყიდულები რომ მოვიდა იესო ქრისტე და იწამეს ეს ქრისტიანები მადლის ეპოქა, მთლიანად შეიცვალა ადამიანის ბუნება შინაგანი, სხეული არა, სხეული მერე გამოიცვლება. აი ესენი ელოდებიან მეორედ მოსვლას, იმიტომ რომ ერთი სიამოვნებაა გამიგე, რომ ის დამთხვევა იქნება ვიღაცების, რომ მომენტალურად ისინი სიკვდილს არ გაივლიან. ეს დაშლას არ გაივლიან. შეიცვლება სხეული. და ამისი ორი, ბევრჯერ ვთქვით, ბიბლიაში არის ორი რეალური პერსონაჟი, ენოქი და ილია. მათ დაშლა არ გაუვლიათ. რისთვის ჩაწერა ღმერთმა? როგორ? იმათ სიკვდილი დაშლა არ გაიარეს. ნუ სიკვდილს შეგნებულად ვიძახი დაშლას, სიკვდილი ახლა სხვანაირ ასოციაციას წვევს ადამიანებში. და სიკვდილი ხო ეგ არის, დაშლა არის. სულისა და სიცოცხლე რა არის? სინთეზი მატერიისა და სულის. ეს არ მოხდებოდა ამის დაშლა, რომ არ ამუშავებულიყო ის მექანიზმი ღმერთის სიტყვას, რომ დავარღვიე და დაიწყო ამან მუშაობა. ყველაზე პირველებმა ეს იგრძნეს ადამმა და ჩვენ ამას რატო ვერ ვგრძნობთ? მკვდარი ვიბადებით. შემოდივართ მკვდარი, ღმერთს დაშორებული და ვეძებთ ღმერთს ჩვენი იმეები და ხან ერთ ტაძარში შევარდებით, ხან ბუდისტი ვართ, ხან რა ვიცი, ეზოთერიკი, ხან ფილოსოფურ ღმერთს ვეძებთ. მოკლედ ვერ იქნა და ვერ მოვძებნეთ ჩვენი სარგო და ბოლოს რომელიღაცა სარგო რელიგიაში გაყავი თავი. ხო, ბოლო მართლმადიდებელი იმიტომ არ ხარ, ეს ქართველობა არის, ქართველობის მხსნელი არის ეს რელიგია, ქართველი უნდა გადაარჩინოს, ქართველს უნდა აჭამოს, ასვას, ტერიტორია გაუფართოვოს, თქვენც არ მომიკვდეთ ისე. ხო. აი ეს ეროვნული რელიგია არის. ამიტომ ეროვნულ რელიგიას თუ ვინმე რაღაც გარკვეულად ეწინააღმდეგება, აჰო, ეს მტრად არის გამოცხადებული. ესე ადამიანი მეორე ადამიანს მტრად აცხადებს, შენ ვინ კითხავს? ღმერთს არ გადააბარე რა იმას. ხო და მით უმეტეს როცა გეუბნება რომ ეგ არ არის რა, ეს ქრისტიანობა არ არის, ქრისტეში ღვთაებრივი ბუნება ამოცლილი გაქვთ. რა ეს ფიტულია. ქრისტიანობა გავს იმ ფიტულს, გამიგეთ, რომ ხედავთ ცოცხალი, აი გაშინებს სახლში რაღაცა ლომის ფიტული, მაგრამ მერე მიხვდები რომ არა ეს ფიტულია რა, თორე პირველად გული გაგისკდება რა, დათვი რო დგას რაღაცა და ნატურალური არის რა, მაგრამ სანამ გააცნობიერებ რომ ეს არის ფიტული, შეიძლება გული გაგისკდეს. აი ეს რელიგიური ფიტული რო არის ქრისტეს სახელით, ეგ სწორია? რო ამოაცალეთ ღვთაებრივი ბუნება. ამ ღვთაებრივი ბუნების გამო არის რომ თითოეული ჩვენთაგანის ცოდვა ჯვარზეა გაკიდული. თუ ამას არ იწამებ, იალაერი ქრისტიანი ხარ და თუ არ იცვლები, კიდე რა ქრისტიანი ხარ? ასე რომ ანთროპოლოგიური ქრისტიანობა არის სისულელე. ხო, აი, ქრისტიანი და თან განსაკუთრებით ამის სათავეში რო არის რომელიღაცა პაპი უცოდველი კათოლიკებში, ეს ვიღაცა გამოჭუკებული და დებილი. აი, ბერახჩუა. აქეთ მეორე ბერახჩუა შიოლაშვილი. და ყაჩაღი კიდე კირილე, მოსკო ტაბაჩნიკი. ისტი, რა კარგია რა, ხამათი რა. ასე რომ ამათ იმედზე ჩემი მტერი იყოს, ვინც მაგათთან არის. მე კიდე მადლობა ღმერთს, რომ ღმერთი ამ წიგნით გვესაუბრება და არჩევანს მე ვაკეთებ. ან მივიღებ ამას, ამ სიტყვას როგორც სიცოცხლის სიტყვას, ან კიდე ვარყოფ. ხო და როგორც მოიქცევი, ის გელოდება წინ. ჩვენი არჩევანი კი უკვე გაკეთებულია, მეგობრებო. მე არავის აღარ ვუჯერებ, აგერ არის წიგნი და ჩემი თავი და ეს. ღმერთი იმუშავებს ამაზე და ყოველივე ამის შედეგი არის ის, როცა ჩვენ ამას წარმოაჩენთ ჩვენი აზროვნებით და მსმენელზეა დამოკიდებული, გაყვება ამ გზას, თვითონ ჩაუკვირდება თუ არა. სხვა დანარჩენი ჩემთვის მიუღებელია და დავა კამათი ქრისტიანობაზე არის კრეტინიზმი. ამ წერილშიდაც ეგ არის. არაფერი არ მოაქვს ამ დავა კამათს. უმტკიცე ახლა არის. არაფერს არ ვამტკიცებ არავისთან. არ გინდა ნუ გინდა, მოგისმენ. აი და ისეთ დრო არ წამართვა. არ მინდა რა სისულელეების მოსმენა. ასაშენებლად არაფერს არ მაძლევს არავინ. სისულელეები იმდენი არის ჩემო კარგებო, რომ დღე-ღამეში 24 საათია. აქედან 1-8 საათი უნდა ეგდოს სხეული საწოლზე, ხო? დანარჩენი 8 საათი არ უნდა იმუშაო, არა რა რჩება რომ დანარჩენი მთელიდან ბოლომდე კომპიუტერში ზიხართ. მიდის დრო ისე რომ არავინ არ აშენებულა და მკვდარი მოხვედი, მკვდარი მიდიხარ. ხო და სად მიდიხარ? არ უნდა იცოდე. რას მომცემს ეხლა იმის სწავლა 13 მილიარდის უკან აფეთქდა რაღაცა პლანეტები გავიდა და ფიზიკოსებმა ეს აღმოაჩინეს, არის რობოტები, ხელოვნური ინტელექტი რისი მომცემი ესა? პირადად ჩემთვის არაფერი. დღის ეს რიგში ესე დგას. მე ვიცი რომ ვარ და აღარ ვიქნები, აი აქ დედამიწაზე. ჩემამდე ბევრი მოვიდა და გავიდა. ჩემი ჯერიც დადგა. თქვენიც დადგება. ამიტომ ეს დაუტოვოთ სხვას. ამიტომ მოვედი ციხეში და ციხეში თუ არ შევიმეცნე მე რისთვის მოვხდი აქ, გარეთ გასვლის დროს უფრო უარეს ციხეში აღმოვჩნდები. იქ ღმერთი აღარ იქნება. აქ კი შანსი არის მაგისი რომ ველაპარაკება, იქ კიდე აღარ იქნება ჩვენთან. არავითარი თეორიები აქ რომ განსაწმენდელი, მერე ღმერთი იცი კეთილი არის. შენ რო დაადგინე კი, შენი დადგენით რომ ჩავა ჯოჯოხეთში როგორ გავუშვებ, ჯოჯოხეთი არ არის. შენ წყალია, შეიწყალებს ქურდებს, ყაჩაღებს, ვინ გითხრათ? ეს არ უთქვია იესოს. ვის შეიწყალებს ხალხო არ გადამრიოთ. ცოდვილი ბუნების გამოა ყველა ეს, ვინც ჩამოთვალე და შენ კიდე თუ რჩები ცოდვილ ბუნებაში და ღმერთს არ იღებ როგორც გამომსყიდველს, რა უნდა შეგიწყალოს? არა, შეწყალებული არის ის, ვინც ქრისტე მიიღო როგორც მწყალობელი და წყალობა ნიშნავს შენი ცოდვილი ბუნება იმან აიღო. ისეც არა, მაგრამ ქართულ სივრცეში არის უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალა, შეგვიწყალა. აბა რა არის წყალობა? წყალობითა და მადლით თუ არ გადარჩენილი და ამ საქართველოში უფალო შეგვიწყალე ზახვლის მეტი არაფერი არ არის. κύριე ლეისონ, ლათინურად κύριე ლეისონ, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, მანტრასავით იმეორებენ. ამიტომ ამ წიგნს ერთადერთი დანიშნულება აქვს ჩვენი გულის კარები გააღოს და თან კიდე როგორ არის, ძალით არ გააკეთებს ამას. ჩვენ უნდა ვთხოვოთ შემოვიდეს და ვაზიაროს აი ამ სიხარულს, სიყვარულს, რომელსაც იგი უხვად გასცემს ყველასთვის და ამის შედეგი გარდაცვალების დროს ახალი ტანსაცმლით შემოსვა არის. ტანსაცმელი კი კაი რამეა. არ არის კაი ტანსაცმელი? სხეულს რო უფრთხილდებით. ხო, ეხო ცდება. არ მოტეთ რამდენიც გინდათ. როგორც ტანსაცმელს აღარ უხდება უკვე ძველ ტანსაცმელს დაკერვა, ნაკერები მოიხევა, ისეც გაფუჭდება, ესეც გვეუბნება იესო. ასევე ძველ ტინკებში ახალ ღვინოს აღარ და ტინკებზე და ღვინოზე იესოს არ უთქვი ეგ. ეგ არის იგავი. ვისაც ყური აქვს მოისმენს. ძველ ტიკებში ცოდვილ ბუნებაში ახალი არ ჩაესხმება. ცოდვილ ბუნებაში ახალი მოძღვრება არ შემოდის, ვერ დაიბადებ. ამიტომ საჭირო არის ახალი ახალ ტიკებში. ხო და აქაც იყო ნახეთ, აი უამრავი შედარებები, ალეგორიები იყო და სახეები, 4-5 სახე იყო აქ. ერთ-ერთი იყო სწორედ ვერცხლი, დიდ სახლში არის რა, ოქრო, ვერცხლი, ხის, აი ეს ჭურჭელი. ხვდებით? ზოგი საპატიო, ზოგი უპატიო. როგორი მარტივი ერთ შეხედვით და როგორი საინტერესო შეგონებები არის ჩვენ მეგობრებო. მივაქციოთ ამას ყურადღება და კითხვის პროცესში თუ არ დაუსვამთ ჩვენ თავს კითხვას, სად მივდივართ? ხანდახან იცით რა არის, ხშირად დახედეთ რამდენი წლისა ხართ. ნუ მალავთ იმას, იცი რა, რამდენი წლისა ხართ? კი, შეიძლება ეს დამალოთ, თეთრი ცმები შეიღებოთ, ეს ეთიკის ამბავია და რაღაცეების, რა ვიცი, მაგრამ თუ ამას მეტაფიზიკური დანიშნულება აქვს, რელიგიური დანიშნულება, რომ ადამიანს შეაჩეჩუ შენი თავი როგორც ახალგაზრდა, ძალიან ცდებით. ხო, მაინც ასაკი გეტყობათ სულ ყველას. ეს ვეჭედივით არის. იკეთეთ რამდენიც გინდა, გადაიჭიმეთ კანები. იჭიმეთ რამდენიც გინდა. გადაგჭიმავენ ბოლოს და გადაჭიმული იქნებით და მიწაში გადაჭიმული ჩაწვება ყველა რო იცოდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ სასაფლაოზე. მთელი დედამიწა ეს სასაფლაოა. ამავე დროს ერთდროულად სასაფლაოც არის და საცხოვრებელიც. დადიან ზემოთ დროებით ადამიანები, დანარჩენები მიწაში არიან სხეულით. მაგრამ სად გავიდა მათი სული და სად არის ის სულიერი სამყარო, სადაც სულიერი კანონებია, ამაზე ჩვენ მითითების გარდა არაფერი არ გვაქვს ახალ აღთქმაში. მარტო მითითებაა, სათასასუფეველი, სამეფო. და იქიდან მოვიდა მეფე. ხა სამეფო არ არის, მეფე საიდან არის? აქ არ იყო ამის მეფე ის იესო. ქმნილებაში შემოვიდა. ეს ქმნილება გვითხრა, რომ ცოდვის გამო ესეც კვნეს ის და გამომსყიდველი საჭირო იყო, რომელიც მანე შეასრულა და აწი უკვე ყველაფერი გარდაიქმნება. ეს კიდე დაიწובה. რო დაიწובה, წერია პეტრეს მეორე წელის მესამე თავი, გითხარით პირველი 19 მუხლი. მადლობა ღმერთს, მადლობა აი ასეთი ძალიან ესეთი ძლიერი აქტისათვის, რაც მან 2000 წლის უკან ჩაიდინა და დიდხანს ელოდებოდა ამას მორწმუნე საზოგადოება თითქმის 5000 წელზე მეც და მოვიდა. ზოგი დაიღალა დალოდებაში და თავის რელიგიას დაადგა და წარმართობას სწორედ, მაგრამ წარმართულ სივრცეში იყო. მთელი წარმართული სივრცე არის ბიბლიაში, როცა ჩვენ ამას ვკითხულობთ ნამდვილ აი სინათლეს. აი სინათლე ბოლომდე მოდის და ჩვენი ბნელი გონება გაანათა ჯვარზე, როცა ამას შეხედავთ, გაგახარებთ და სწორედ ევანგელია არის სახარება. სასიხარულო ამბავი, რომ სიკვდილზე გაიმარჯვა იესომ, სატანა დამარცხებული. მადლობა მას, მადლობა თქვენ მოსმენისათვის.